Twis Bolum de Sahamtiposa Constitutio Commissia Sheikh Nevarnish Nuligans Hadeba, David Usupashulma, press conference as a gaket as that Sagaza Polosis, Shedakabisha Jama, the journalist of Rigarisha Sessia Zagansa Hilosakit, and Dakav Shirabit Informatia Mezoda. Chenny correspondent Tamar Bubashulamois Mina Parliament is Tams the Marisgans Hadeba, Biakla, Temas is Pirda Pirate, Shiganagzos, Kismet Tamar. The Parliament is time to know that Gans had a bit of a constitutional commission at Twisbolum, the Sheikh Nebadashem, Comshias Commissia, Sheikh Alis, Im Sakit Hebdat Sulebs, Romelitz, Constitutia Shunda Shevides, Gardamis, Adavitus, Pashul Matres, Asaway Sobra, Sakatos, Constitutia, Sada, Constitutia, Shishat, and Sulebzer, Tisakit Hiromomat, Azras Hades Hoba, Gamuits, Yakorumis, Temam, Dresmokmedi, Constitutia, Timistus, Rom Parliament, Amiros, Mata, Orime Samedia, Sajirotum, Tahali, Constitutia, Romelitz, Oriatas, Atzel, Signamire, Bulidazal, Shisa. President არჩევნების შემდეგ შევა კვორუმის 3/4-მდე იზრდება. დავით უსუფაშვილი მიიჩნევს, რომ კვორუმის ზრდა საქართველოს კონსტიტუციას დააზარალებს, ამასთანავე პარლამენტის თავმჯდომარე აცხადებს, რომ თავდაპირველად აუცილებელია საქართველოს კონსტიტუცია მოექცეს საერთაშორისო ჩარჩოებში და უკვე ამის შემდეგ მოხდეს კვორუმის გაზრდა. Კიდევ ერთი თემა, რომელიც საკონსტიტუციო ცვლილებას ითვალისწინებს, პარლამენტის შენობის ადგილმდებარეობაა. დავით უსუფაშვილმა განაცხადა, რომ თბილისში არსებული პარლამენტის შენობის რემონტი დაჩქარებული წესით მიმდინარეობს. The Savara of the Tremonti, Tlis Bolus to his Dasrul Debatum, Asavem, Ercheba, Gadasat, the Samart Lebrivis Secretary, Davitu Supashuli, Atshatepsrom, Kutais Parliament, Ardam Shudobatum, Sa Constitutia Shiarikneba, Mititabuli, Congratuli, Adgilis, Adas Parliament, Moundaim Shaus. National მოძრაობის მიერ წლების განმავლობაში საკუთარ თავზე მორგებული კონსტიტუცია ჩავკეტოთ დამატებითი გასაღებით, ანუ უფრო მაღალი კვორუმით და მერე შევეცადოთ მის გასწორებას, თუ National მოძრაობის მიერ თავის თავზე მორგებული ეს ცვლილებები ჯერ გავასწოროთ და მოვაქციოთ ცივილიზებულ ჩარჩოებში და საერთაშორისო სტანდარტების ჩარჩოში და მერე გავართულოთ კონსტიტუციაში ცვლილებების მიღება. Მე მგონია, რომ სწორია ის გზა, რომელიც ჩვენ ავირჩიეთ. Მუშაობა ამ რიგარეშე სესიის განმავლობაშიც და საშემოდგომო სესიის განმავლობაშიც დაგეგმილია ქუთაისში. Ამასობაში თბილისში პარლამენტის ძველი შენობის რემონტი ისე აღჭურვა მიმდინარეობს საკმაოდ სტრაფი ტემპით. That's the most important thing to do with the David Usupashvilitan shekhvedrisas shekitva daisva saprezidento kandidatebtan dakavshirebitats parlamentis tamjdomares suruili aks rom archevnebshi Georgi Margolashvilma gaimarjos, tumtsa is imedovnebs rom Margolashvili khmata 95%-s ar miigebs. David Usupashvili atskhadebs rom da imedovnebs rom saprezidento archevnebit kveqanashi belado mania damtavrdeba. Margolashvili aris koalitsiis kandidati. Та ჩვენ ცხადია არ დაგვისახელებია კანდიდატი იმისთვის რომ არჩევნებში მონაწილეობა მიიღოს ოლიმპიური პრინციპით. Ჩვენ დავასახელეთ კანდიდატი და შევარჩიეთ ისეთი კანდიდატი და ეს კანდიდატი დარწმუნებული ვარ ჩაატარებს ისეთ კამპანიას რომელიც არ დატოვებს კითხვას მოსახლეობის უმრავლესობაში თუ ვინ უნდა იყოს ქვეყნის მომავალი პრეზიდენტი. Ჩვენ განსხვავებულ საარჩევნო კამპანიას უზრუნველყოფთ ამ ქვეყანაში. Ჩვენ ყველას კანდიდატებსაც და მოქალაქეებსაც და მართლმადიდებლებსაც დავანახებთ თუ როგორ უნდა იქცეოდეს სახელმწიფო და სახელისუფლებო ბერკეტებით აღჭურვილი ადამიანები არჩევნების დროს. Მე მოხარული ვიქნები თუ საპრეზიდენტო არჩევნების დასრულების შემდეგ დავინახავთ CSKO-ს შემაჯამებელ ოქვს, რომელთაც დადასტურდება, რომ ქვეყანაში მართლა დასრულდა Bela Domania და აღარ გვეყოლება 95%-ით არჩეული პრეზიდენტი. Ეს იქნება დასტური იმისა, რომ ჩვენ ქართველები, საქართველოს მოქალაქეები რაღაცა სხვა საფეხურზე ავედით ჩვენი პოლიტიკური განვითარების და პოლიტიკური სიმწიფის.
David Usupashvili, Kommersantchi, Estonetis prezidentis intervjusats gamoekhmaura, intervjusats Estonetis prezidenti ambobs, rom akhalma khelisuflebam daakava natsionaluri mozdraobis saprezidento kandidati, tuntsa aseve mokmedi khelisufleba atskhadebs, rom Vanomerabishvili ariqo ofitsialuri kandidati, radgan is ariqo daregistrirebuli, chven ar vart sulelebi, aset ganzkhadebas aketebs Kommersanttan Estonetis prezidenti David Usupashvilma ki dges ganatskhada rom Estonetis prezidenti qoltvis gamoercheoda mkvetri ganzkhadebebit, tuntsa parlamentis Domaris Arukurs Isrom, Matvisat Kavshiri Konda, Zina Heli Suplebastan, Aks Ebirom, Shesat Lot, Hesmok Medi Heli Suplebatat Hoebdes. Turebrom, Estonian President in Abdullah Darari Sulel, Tazalenchkuenda, Gamostili, Takolorituli, Pigura, Sogadat, Europis Quernebis, President Epshoris, Romil Kamuicheva, Soret Asseti, Quetrida, Seti, Ptiani. Kamunat kovembit. Bolo tu ebis ganmavlobashi. Is khalki rovins sakartvelostan intensiurad urtiertobda. Tashe samisat sakartvelos sinakhelisuflebastan drevandel prezidenttan intensiur urtiertobashi iqo. Es khalki aris shokirebuli im sakitkhebit da temebit, romelits matvis snobili khteba sinakhelisuflebis taobaze. Შესაბამისად, მე ვხედავ ასეთ განწყობას ძალიან ბევრ წამყვან ევროპელ და ამერიკელ პოლიტიკოსში, რომ თურმე რამდენს გვატყუებდა მიხეილ სააკაშვილი. Და ამ განცდიდან და განწყობიდან მომდინარეობს მეორე განცდა და განწყობა. Რამეს ახლაც ხომ არ გვატყუებენ ქართველები ასე ფუნდამენტურად? Parliament is time to marry Sagaza Pulosis Mushao, but she a passa Tautus of Pashulist Committee, Parliament, my assets that should make an project damned, Kitsa President is Rvave to Dazlia, Amestana, Parliament is time to marry Ganshadabit Parliament in Mushao, but Rikarish Sesebis, Regime Shigag, Zelebs, the Savaro, Dot Mushao, but Augustus Dasat Rishidas Rulebs. Did you madlobes, a copy of the Richard Fakuta incident, Amar Bubashulis, our of the Chronic is at her.